პატიოსანი ღმერთ შემოსილი დიდი თამარი, მოძმეთათვის თავგანწირული ცოტნე, დემეტრე, თავდადებული, გიორგი ბრწყინვალე, მამაცთა საკვირველება პატარა კახი, ცხრა ძმა ხერხეულიძე, მღვდელი თევდორე, ბიძინა, შალვა, ელიზბარ ჩოლოყაშვილები, სამა სიარაგველი, ქეთევან წამებული, ილია მართალი, ქაქუცა ჩოლოყაშვილი, უკვდავ საქმისთვის ჯვარზე ვნებული ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა. ნიშანდობლივია ისიც, რომ დღეს მერაბ კოსტავას დაბადების დღეა. მერაბ კოსტავამ ყველაფერი შესწირა სამშობლოს, ახალგაზრდობა, პირადი ცხოვრება, შვილიც კი და ბოლოს საკუთარი სიცოცხლეც. 1918 წელს საქართველოს ხრუბლიან ციდან 26 მაისმა გამოანათა საქართველოს პირველმა დემოკრატიულმა მთავრობამ ნოე ჟორდანიას მეთაურობით დამოუკიდებლობა გამოაცხადა. გაიხარე სულო ქართლოსისაო, მარჯვენა სოფლის მშრომელისაო, გულო ყოველი ქართველისაო, ამიერიდან შენი მზეც ბრწყინავს. 1988 წელს ისევ აზრდა ეროვნული სული, მასში თანდათან მომწიფდა ეროვნული სუვერენიტეტის აღდგენის იდეა. მრავალტანჯულ საქართველოს სულსა და სხეულს სამუდამოდ დაამჩნდა 9 აპრილის ჭრილობა. 1990 წლის პირველი მრავალპარტიული არჩევნების ჩატარებით საქართველოს ისტორიაში ახალი ეტაპი დაიწყო. 1991 წლის 31 მარტს საყოველთაო სახალხო რეფერენდუმი ჩატარდა. მოსახლეობამ 98%-მა დამოუკიდებლობას მისახმა. ხოლო 1991 წლის 9 აპრილს საქართველოს უზენაესი საბჭოს თავმჯდომარემ სვიად გამსახურდია დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ადგილობრივი თვითმმართველობა, ხობის მუნიციპალიტეტის მერია და საკრებულო გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობას.
Choreografiuli ansambli Kolkheti, Tsekva Sadarbazo, choreografi Goderdzi Gakhania. Thank you.
ხელმძღვანელი ქეთევან გურულა.
считаю. Please.
ცოტნეიდელი, მეგრული ცეკვა, კოლხური ლირიული, ქორეოგრაფი კობა გერგაია.
ჩაბარდული. ქორეოგრაფები პატა ჭიტაშვილი და მამუკა გვასალია. Thank you.
კვარტეტის ხობი შესრულებული იქნება სიმღერები კარი გიმღერის ნანასა და ფუტკარი ხელმძღვანელი გიორგი დარჩია Thank you.
მამათა ცეკვის შემსწავლელი ჯგუფი. ცეკვა მამბო.
ანსამბლი ლაზიკა ქალთა თუშური. Thank you.
ლიზი ალანია შეგუსურებს ემი მაკდონალდსის სიმღერას This is life.
მოგესევიდე, სამშობლოს განთავისუფლება გაჩვენე. გმადლობთ, მამულო ჩემო. Кинев ერთხელ გიოცავთ ამას დღეს და მე ამით გემშვიდობთ.